ბიოტექსი ვეტერინარული ფარმაციის ლიდერი მწარმოებელი საქართველოში. მისი პროდუქცია 25 წელზე მეტია არის თანამედროვეობის ზუსტი გამოძახილი. 200-ზე მეტი დასახელების პროდუქტი. 30-ზე მეტი ინოვაციური პროექტი. 20-ზე მეტი მეცნიერ თანამშრომელი. 90-ზე მეტი დასაქმებული. ბიოტექსის ხარისხს და სტაბილურობას ნდობა გამოუცხადეს მეზობელ ქვეყნებშიც. 8 წელზე მეტია მის პროდუქციას იცნობენ აზერბაიჯანში, თურქმენეთში, სომხეთში და უკვე უკრაინაშიც. ბიოტექსი თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით უზრუნველყოფს ეკოლოგიურად სუფთა პროდუქციის წარმოებას. მან ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით გამოუშვა ისეთი ანტიჰელმინთური საშუალებები, რომელიც არ გადადის რძეში და არის უსაფრთხო. კომპანიამ მნიშვნელოვანი როლი შეიტანა ქვეყანაში ორგანული მეურნეობის განვითარებაშიც. მის მიერ წარმოებული თანამედროვე პრებიოტიკები, საკვებ დანამატები და სასუქები აქტიურად გამოიყენება ბიომეურნეობებში. ბიოტექსი არ არის მხოლოდ წარმოება, მის სახლს ბევრი წარმატებული სამეცნიერო პროექტი უკავშირდება. კომპანიის ბაზაზე ჩამოყალიბდა ბიორაციონალური ტექნოლოგიების კვლევითი ცენტრი, რომლის მიზანია სამეცნიერო და ბიზნეს ინტეგრირებული ინოვაციური პროექტების განხორციელება. სწორედ ამ მიზნით ცენტრის ბაზაზე გაერთიანდა რამდენიმე საწარმოო რესურსი. ტექნოლოგიური რევოლუციების საუკუნეში ჩვენ სფეროში საწარმო წარმატება მნიშვნელოვნად დამოკიდებულია თურმეწარმე რამდენად მეგობრო სპეციალისტებზე. ცენტრი აღჭურვილია აკრედიტირებული ლაბორატორიით. უახლესი აპარატურა და მაღალკვალიფიციური კადრები უზრუნველყოფენ პროდუქციის ხარისხის კონტროლს წარმოების ყველა ეტაპზე. კომპანია ყოველწლიურად ზრდის წარმოების მოცულობას. სულ ახლახანს ექსპლუატაციაში შევიდა კიდევ ერთი სასაწყობო ბაზა. თანამედროვე სტანდარტების მანქანა დანადგარებით აღიჭურა თითქმის ყველა საწარმოო განყოფილება. დაიხვეწა წარმოებისა და კონტროლის სისტემები. ბიოტექსი არის მსოფლიოში ლიდერი კომპანიების ექსკლუზიური წარმომადგენელი. მის სახელს უკავშირდება ცნობილი ბრენდების საქართველოს ბაზარზე დამკვიდრება. მნიშვნელოვანი რეფორმები გატარდა მენეჯმენტის თვალსაზრისითაც. კომპანიამ 2013 წელს აიღო ხარისხის მართვის სისტემის საერთაშორისო სტანდარტი ISO 9001:2008. მიმდინარე წელს კი ISO 9001:2015. მისი წარმოების პრაქტიკა სრულად შეესაბამება GMP სტანდარტს. ბიოტექსის პროდუქციის ექსკლუზიური დისტრიბუტორი საქართველოში როკი 300-ზე მეტ ვეთაფიაქს და ფერმერთა მომსახურების ცენტრს ამარაგებს. აღჭურვილია 20-ზე მეტი სადისტრიბუციო მანქანით და ეკიპაჟებით. აქვს სასაწყობო ფილიალები თბილისსა და ქუთაისში. კომპანია რაილვეტის საშუალებით ბიოტექსის პროდუქცია აზერბაიჯანის 600-ზე მეტ ვეთაფიაქში იყიდება. სომხეთში კი ფერმერებისთვის ბიოტექსის პროდუქციის ხელმისაწვდომობას 30-ზე მეტ ვეთაფიაქში ვეთფარმი უზრუნველყოფს. 2010 წლიდან ბიოტექსი გაიცნეს თურქმენეთის ბაზარზეც. მისი ანტიჰელმინთური საშუალებები წელიწადში 4 მილიონზე მეტი ცხვრის დამუშავებისთვის გამოიყენება. მიუხედავად იმისა, რომ კომპანიამ 26 წლის მანძილზე რთული გზა გაიარა, არც ერთ პოლიტიკურ, ეკონომიკურ და სოციალურ რეალობაში თანმიმდევრული და გააზრებული ნაბიჯებით განვითარებისკენ სწრაფვა არ შეუჩერებია. მადლობა მინდა მოახსენო ყველას, ვინც თუნდაც მცირე წვლილი მაინც შეიტანა ჩვენი წარმატების ისტორიაში. ბიოტექსი. მრავალფეროვნება, სტაბილურობა, ხარისხი.